ბატონო რატი, რამდენიმე კითხვა მაქვს და მინდა გთხოვოთ, რომ კითხვებს პასუხები გასცეთ კონკრეტულად. რამდენი ხანი მუშაობდით ამ კანონ პროექტზე? რა დრო დაგჭირდათ ამ კანონ პროექტის მოსამზადებლად? ამას რო დააკონკრეტებთ, მე სხვა შემხვედრი კითხვა მექნება აქედან გამომდინარე. ეხა იცით რა არის, მანიპულაციების ტექნიკებში ყველა ძალიან კარგად ვერ გვევით და არ გვინდა ასე წარმართვა განხილვის, ხო გინდათ? ამაზე ნუ განაზოგადებთ, ყველა ვერ გვევით. მე ნამდვილად ამაში მაშინ გაგარკვევთ, ეხლა რაში მდგომარეობს მანიპულაციები? ახლა აუცილებლად გაგარკვევთ. კი ბატონო, თა ერთ გვერდზე რო ვიყოთ ყველანი და გავხსნათ აქ ფრჩხილები და ფრჭყალები. ესე იგი, კითხვა დასმული იმის შესახებ, რომ ევროპულ ქვეყანაშია ეს ფუნქციები გაერთიანებული. ბატონო სოზარ, თქვენგან მიკვირს, იმიტომ რომ სახელმწიფოდამცველი ბზანდებოდით, რომელ ევროპულ ქვეყანაში არის პოლიციის და ძალოვანების მხრიდან ჩადენილ უკანონობებზე სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან მოქმედების სტატისტიკა, რეაგირების სტატისტიკა ნული. ნუ შეიყვანთ საზოგადოებას შეცდომაში. არ მინდა პასუხი დავასრულო. არ არის ნულოვანი რეაგირება, პირიქით, ძალიან მკაცრი რეაგირებებია და უბრალოდ ესეთი ცალკე სამსახური არ სადარ არსებობს სოფლიოში. მე ხარ დავასრულებ და მერე მიპასუხე. რიტორიკული კითხვები როცა არის, უპასუხოთ, ვერ დარჩება რა. არა, მე ვიტყვი და მერე თუ გაქვს საპასუხო აქვს რა, თქვენსავით არ გავურგებ. კარგი ბატონო, ანუ ერთი წამით, ხო, გამორთოთ მიკროფონი და ესე შევთანხმდეთ. ერთმანეთს ნუ შევაწყობდნენთ ამ შემთხვევაში. ში სოზარის მემართალი ესაყოდური და პირდაპირ გეუბნებით, რომ არ ივარგებს, არ გამოვა და კიდევ ვიმეორებ, რომ დისკუსიას ეს ხელს შეუშლის და ნუ რავი ნუვიქნებით წინაამდეგი დისკუსიის, ხო? გავაგრძელოთ ისე, ოღონდ კალბეტონანა თქვენს გთხოვთ, რომ კითხვა დავსვათ, მესმის რომ რიტორიკულად ვსვამთ, მაგრამ ეს ფიქრობ, რომ აი ესე დისკუსიას მე დისკუსიის დაშლას ხელს უწყობს რა და უმჯობესია, რომ კი ბატონო, კითხვის ფორმით ჩამოვაყალიბებ. რატომ არ ეუბნებით საზოგადოებას სიმართლეს იმის შესახებ, რომ ამ ტიპის ინსტიტუცია არ არის სტანდარტული, არც ევროპული და არც ნორმალური დემოკრატიული ქვეყნებისთვის. საქართველოში ამ ინსტიტუციის შექმნა საჭირო გახდა იმიტომ, რომ აქამდე არსებული სახელმწიფო უწყებები, რომლებიც ამის გამო იქმნებიან და ამის გამო იღებენ ხელფას და ამის გამო აქვთ საკმაოდ ფართო უფლებამოსილებები ადამიანების თავისუფლების და უფლებების შეზღუდვის, ვერ და არასრულებდნენ თავიანთ მოვალეობას, რეაგირება მოეხდინათ მოქალაქეს, რომ ჩაგრავდა ძალოვანი უწყების წარმომადგენელი. რომ არ ფუნქციონირებდა გამართულად შინაგან საქმეთა სამინისტრო და პროკურატურა და ადამიანები დაჩაგრულები და გაჭყლეტილები სისტემისგან ვერსად რომ ვერ პოულობდნენ გამომსარჩლებელს მაინც, ამიტომ გახდა საჭირო ამ უწყების შექმნა საქართველოში. ეს პირველი. ამიტომ ახლა აქ რო წაგვიკითხეთ ჩვენ ევროპული ქვეყნების ჩამონათვალი პერსონალურ მონაცემთა დაცვის ფუნქციით აღჭურულ ინსტიტუციებს საგამოძიებო ფუნქცია არ ქონიათო, ნუ დავდგამთ აქ სპექტაკლს და შევიყვანთ საზოგადოებას შეცდომაში. შვედეთში პოლიციელი უკანონობას რო ჩაიდენს, რამე განსაკუთრებული ინსტიტუციის შექმნა კი არ არის საჭირო, პოლიცია რეაგირებს ამაზე და პროკურატურა. მაგრამ ჩვენთან გვაქვს კონკრეტული საქმე, როდესაც 15 წლის მოზარდი თვითკვლელობამდე მიიყვანეს გამომძიებლებმა და ამ საქმეზე ერთადერთი ხმისამომღები სახელმწიფო ინსტიტუცია იყო ის, რომელსაც ახლა თქვენ გაუქმებას უპირებთ. მანამდე რეაგირება არ ყოფილა. და მითხარით, რომელ ევროპულ ქვეყანაში ხდება, რომ 15 წლის მოზარდის თვითკვლელობამდე მიყვანის საქმეზე, როცა რამდენიმე ადამიანი კითხავდა მას და რამდენიმე არის ამ დანაშაულში თანამონაწილე, მარტო ერთი პასუხისმგებლობა დადგა და ეს ადამიანიც ვადაზე ადრე არის გათავისუფლებული, სრულიად გაუმჭვირვალეთ და გაუგებრათ და სახლში არის გაშვებული მხოლოდ რამდენიმე თვე იჯდა. ერთი ევროპული ქვეყანა დამისახელით. ეს ინსტიტუცია თავის ძროზე იმიტომ შექმნა საქართველომ და თქვენც კი მოგიწიათ ამის აღიარებამ, რომ სხვა ინსტიტუციები არ მუშაობდნენ და დიახ, ველოსიპედის გამოგონება გახდა საჭირო. ამიტომ ამის ანალოგიას ყალბადეძებთ ევროპაში. ევროპაში შინაგან საქმეთა სამინისტრო მუშაობს და პროკურატურა და არ ჭირდებათ რკინის ქალამნების ჩაცმა იმისთვის, რომ სამართალი იპოვონ. ეს ერთი, რომ გავასწოროთ ფოკუსი. ეხლა მეორე.
ეფექტიურ მოქმედებს ევროკავშირის ქვეყნებისთვის მათ შორის და ცოტა განსხვავებულად რეგულირდება და არც ისე მარტივად და თუ მაინდამაინც სიმართლის თქმაზე ალაპარაკი ბოლომდე სიმართლე მიაწოდოთ საზოგადოებას ეს ჯობია. და რომ ევროკავშირის ქვეყნებში პოლიციის მხრიდან ჩადენილ დანაშაულებზე ნული არის რეაგირების სტატისტიკა? ამას ამბობთ? ეხა გავაგრძელებ, მე ჩემს დროში ნუ ამაზე გავლენას და არა ახდენს და ნუ ჩამაჭრები ბატონო მიხეილ, დავასრულე. ვიცი რომ გაღიზიანდით ძალიან, ვიცი რომ გაღიზიანდით. მაშინ მაცადეთ დასრულება, რატომ არ მაძლევთ საშუალებას რომ სიმართლე მივაწოდო საზოგადოებას? სხვას ეუბნებით რომ სიმართლე თქვიო და შემდეგ უბრალოდ დიდაქტიკური ტონით ესაუბრეთ. ვერ გაიარეთ, ძალიან წუხარ გაგა, ძალიან წუხარ რომ ვერ გაიარეთ და თქვენ სამაში მონაწილეობთ. შემდეგი ფოკუსი გავასწოროთ ახლა. კარგია რომ გირგულიანის საქმე ახსერეთ. აი ამ გირგულიანის საქმე გამოკრული უნდა იყოს აქ და კარგად წაიკითხოთ იქ რა ხდებოდა. ძალიან გამეხარდა რომ სუსტი რგოლი გამოძიება შენიშნეთ. და სუსტი რგოლის სასამართლო რატო ვერ შენიშნეთ იმ გადაწყვეტილებაში და იმ სუსტი რგოლის შემქმნელი მოსამართლე რო დღეს თქვენი რეფორმირებული სასამართლოს სახეა ბატონი მურუსიძე ეს რატო გავიწყდებათ? იქ ვერ წა ეს ფურცელი გირგულიანის გადაწყვეტილებაში ამოხეულია თქვენ ციგნში? და ეხლა კიდევ კონკრეტული კითხვა მაქვს. თქვენმა უმრავლესობის ლიდერმა მამუკა მდინარაძემ განაცხადა რომ წინა მოდელიო რომელიც შეიქმნაო ერთი კაცის გამო შეიქმნა ასეო და ახლა ცვლითო იმიტომ რომ შეცდომას შეგვიყანაო რაღაცა ესეთი თქვა. ანუ ახლა დამიდასტურეთ ერთი კაცის ნებაზე დადიოდით ამ ხელა საპარლამენტო უმრავლესობა 2 წლის წინ. ანუ ამას ადასტურებთ რომ ერთი კაცის ნე ვინც არ უნდა ყოფილიყო ისო? ძალიან დიდი ბოდიში მაგრამ ხელი და კოლეგები და ყველასთან რა უკაცრავად ახლა ანა ძალიან ღიზიანდებით ვიცი არ უნდა რომ ისაუბროთ კონკრეტული კითხვა გასვით ძალიან კონკრეტული კითხვა ძალიან კონკრეტული კითხვა კონკრეტული რა ნუ ნერვიულობთ ნუ ნერვიულობთ მე არ ნერვიულობ იმას ნერვიულობ რომ კითხვა არ გაგაჩინია და როგორ ჩანს არ გაქვს საფუძველი თქვენ თავს მიხედეთ ბატონო რატი თუ მაშინ ერთი კაცის ნებაზე დადიოდით ამხელა უმრავლესობა და მთელი გუნდი რა გარანტია გვაქვს რომ ახლაც რომელიღაც სხვა ერთი კაცის ნებაზე არ ცვლით ამ ყველაფერს და იქნება გვითხრათ ის ერთი კაცი ვინ არის ხوارგინეთ რომ გვითხრათ არა კითხვებს სვამაგ ჯერ ამ კითხვებზე მოვისმენ პასუხს და მე ალბათ კიდევ მექნება. არა, ჩვენ ხო შევთანხმდით თავიდან ფორმატზე, არა? ჩვენ გვექნება ეს. დიახ, მაშინ დავასრულებ კიდევ ორი კითხვა მაქვს. განმარტებით ბარათი, თქვენ დაწერეთ ბატონო რატი თუ? არა, არ დამისვებ ბოდიში. განმარტებით ბარათი, თქვენ დაწერეთ. ერთი დაასრულებთ, რაღაცა მაქვს სათქმელი ხო გაქვს? შესაძლებლობა რომ მომისმინოთ. კი. ამასთან დაკავშირებით კითხვებს თავის დრო აქვს, შემდეგ მოსაზრებების შესაძლებლობა გექნებათ ამის შესაძლებლობაც და ამიტომ როდესაც გეუბნებიან ამ შენიშვნას, მე ვფიქრობ ზუსტად მიზანი ეს არის, რომ აი ქალბატონმა თამარმა აბსოლუტურად მართებულად შენიშნა პროცედურას პატივისცემა და თქვა რომ დასვა კითხვები, თუმცა მაქვს მოსაზრებებიო და რა არის ამაში გაუგებარი, რომ გავიგე, ბატონო მიხეილ, ერთმანეთს პატივისცემა თქვა მოსაზრება ყველას აქვს. კი, ძალიან კონკრეტული კითხვა დავსვი. ვინ არის ის ერთი კაცი ახლა ვის ჭკუაზეც ცვლით ამ ინსტიტუციას. ეს არის კონკრეტული კითხვა. შემდეგი კონკრეტული კითხვა. თქვენ დაწერეთ ალბათ ამ კანონპროექტის განმარტებითი ბარათიც. Ну თუ დაგეხმარათ ვინმე დაწერაში, ალბათ გადახედეთ მაინც, ხომ? აი ამ განმარტებით ბარათში რატო წერია და რატომ არის სავალდებულოდ შესავსები პუნქტი? გაიარეთ თუ არა სამოქალაქო საზოგადოებას რო თავი დავანებოთ ერთი წუთით, გაიარეთ თუ არა კონსულტაციები სახელმწიფო უწყებებთან. ეს რატო წერია განმარტებით ბარათში? იმიტომ რომ თუ დაგავიწყდათ შემთხვევით, შეგახსენოთ განმარტებითმა ბარათმა ყველას შეგვახსენოს ავტორებს და ინიციატორებს, რომ კონსულტაციები უნდა გავიაროთ. აი ხა ძალიან კონკრეტულ კითხვას სამ. რატომ არ გაიარეთ კონსულტაცია ინსპექტორთან და მის თანამშრომლებთან, რომლებსაც ორწლიანი საკმაოდ საინტერესო გამოცდილება აქვთ დაგროვილი და რომ გაგევლოთ მათთან კონსულტაცია, მიიღებდით მათგან კონკრეტულ პასუხებს, თუ ინსტიტუციის გაძლიერება იყო თქვენი მიზანი, სად არის კანონმდებლობაში ის სივრცე დატოვებული, რომელიც მათ ხელს უშლის მოქალაქეთა უფლებების ეფექტურ დაცვაში. აი რატო არ გაიარეთ ეს კონსულტაცია, რატო არ ჩათვალეთ ეს კონსულტაცია? ეხლა და ბოლო კითხვა. 2018 წელს კოალიციის მიერ დაწერილ ანგარიშს რო ეყრდნობით. ეს კოალიცია არ გაუქმებულა. აქ არის ეს ხალხი წარმოდგენილი, კიდევ ფუნქციონირებს და კიდევ დიდხანს იფუნქციონირებს და 2018 წლის ანგარიშს რო დაეყრდნით. რატო არ მოგივიდა თავში აზრად რო 2021 წლის ბოლოა იქნება ახლა შეხმიანებოდით ამ ხალხს და დღეს მათი აზრი მოგესმინათ 2 წლის წინანდელი დასკვნით რო დაწერეთ კანონპროექტი. და კოალიციის აზრები თქვენთვის თუ ავტორიტეტულია და უკვე ეს ძალიან მნიშვნელოვანი მტკიცებულებაა ჩემს ხელში რომ რაკი განმარტებით ბარათში ჩაწერეთ კოალიცია ავტორიტეტულ
ორგანიზაციათა წარმონაქმნათ მიგაჩნიათ და მიხარია, იმიტომ რომ მეც წვლილი მაქვს ამ კოალიციის ეფექტიან მუშაობაში შეტანილ თავის დროზე. გუშინეს ხალხი სასამართლო კანონპროექტზე რომ გეუბნებოდათ, რომ არ ვარგაო. ეს ის კოალიცია. იგივე კოალიცია, რომლის ავტორობით მომზადებულ დასკვნას ახლა გვიფრიალებთ და ხო არ გინდათ რომ ამ კოალიციის მოსაზრებები სასამართლოსთან დაკავშირებითაც გაითვალისწინოთ. ესეც კონკრეტული კითხვა და პასუხს ველოდები. მადლობა. მადლობა, მადლობა ქავტონვანა. ბატონი ლევანი ბეჟაშვილი. თხოვთ. სანამ კონკრეტულ კითხვებს დავსვამ, მინდა გამოვეხმაო რომ აი დისკუსიას, რომელიც დაჩქარებული წესით დასაბუთებასა და გამარტებითი ბარათის შინაარს ითვალისწინებს, კერძოდ კონსულტაციებს სახელმწიფო ორგანოებთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან და ამ ეს დებულება და ეს მოთხოვნა კანონმდებლობის არ არის ფორმალური მოთხოვნა, ეს არის სავალდებულო მოთხოვნა, დადგენილი რეგლამენტით, დადგენილი კანონმდებლობით და ეს მოთხოვნა განპირობებულია ერთი წამით. კანონმდებლობით არის დადგენილი და რეგლამენტის გამარტებითი კონკრეტულად მუხლი ახლა არ შემიძლია გითხრათ, მაგრამ არა, რეგლამენტით ხო დადგენილი არის განმარტებითი ბარათის შინაარსი. და რა ხან განმარტებითი ბარათი ამბობს? ბატონ ლევან, ნახეთ. ხო, ბატონ ლევან, მინდოდა მე მეთქვა, ბატონ ლევან, გააგრძელებ, რა თქმა უნდა, მინდოდა მეთქვა და უბრალოდ აღარ გაგაჩერეთ, იმიტომ რომ შესავალში, რა თქმა უნდა, თქვენ შეგიძლიათ შესავალი გააკეთოთ და მერე კითხვები დასვათ. მაგრამ ნახეთ, მესმის. გითხრათ, რატომ არის მნიშვნელოვანი? ლევან, რა თქმა უნდა, გექნებათ საშუალება, მაგრამ მაგას გიხსნით. აქ არ არსებობს ადამიანი დეპუტატების გარდა და მათ შორის საზოგადოების ნაწილის ჩათვლით, ვისაც არ ექნება მოსაზრება. მათ შორის დაჩქარებულზე რეგლამენტზეც, რაც თქვენ უნდა თქვათ, კითხვის დასმამდე. მაგრამ რა თქმა უნდა, ბრძანეთ უბრალოდ მოკლედ თქვით და მერე კითხვებზე გადავიდეთ, იმიტომ რომ ეს ფორმატი არსებობს. მიხელ საჯველებს გამივიღეთ გამარტება, რომ კითხების დასმის დროს რეგლამენტის შეზღუდვა არ იქნებოდა, გვექნებოდა საშუალება აზრის გამოთქმაზე. არა, აზრის გამოთქმაზე არ ამბობ. ისეთი საკითხები, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს აქ უკვე დისკუსია, ამაზე საუბრობ, რაც ისედაც უკვე ცხადია. მიშნით, უფრო მეტი დრო დაიხარჯა, ეხლა ვინემ მე დავასრულებდი რა. არა, ბატონო, ეს არ არის თქვენ ვის და თქვენ კარგად იცით, რომ სხდომის თავმჯდომარეს აქვს ვალდებულება, რომ ნორმალურად ფორმატში, რაზეც არის შეთანხმება, ისე წაიყვანოს და ნუ ხა თუ შენიშვნაც აძლევს კითხვის დამსმელს, აძლევს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ეს ფორმატი არ დაიღოს. მეტი მიზანი ამას არ აქვს. განმარტებითი ბარათით დადგენილი ნორმები, რომ კანონსაკანონმდებლო ინიციატივის ავტორმა უნდა დაასაბუთოს დაჩქარებული წესით განხილვის, კანონპროექტის დაჩქარებული წესით განხილვის მოთხოვნის მიზეზები და აუცილებლობა. ეს მნიშვნელოვანი დებულება არის, არამარტო იმიტომ, რომ ზოგადად წარმოდგენა ჰქონდეს საზოგადოებას, რატო ვიხილავთ, არამედ ეს საკითხი აუცილებლად დადგება საკონსტიტუციო სასამართლოს განხილვის საგანი. იმიტომ, რომ შესაძაც საუბრობ დამოუკიდებელი ორგანოს უფლებამოსილების შეზღუდვასთან, მათ შორის არჩევითი თანამდებობის პირის უფლებამოსილების შეზღუდვასთან, საკონსტიტუციო სასამართლოს განმარტებებით შესაბამის გადაწყვეტილებებში პირდაპირ არის მითებული, რომ საკანონმდებლო ორგანო ვალდებულია დაასაბუთოს ამ გადაწყვეტილებების მიღების დაჩქარებულობაც, შინაარსიც, მიზეზებით წარმოადგინოს, რას იკეთის დარღვევა ხდება, რასაგან გაშოვითარება არის ეხლა სახელმწიფო ინსპექტორის საქმიანობაში, რატო ხდება ამის დაჩქარებული წესით განხილვა, რის გამოსწორებას ითვალისწინებს საკანონმდებლო ინიციატივის ავტორი და შემდგომ უკვე სასამართლომ ეს უნდა მიიღოს მხედველობაში და საბოლოო გადაწყვეტილების მიღებისას გაითვალისწინოს ერთი წამი. არა, მანამდე მსჯელობაზე არ არის საუბარი. შემდგომ, როდესაც თქვენ მიიღებთ და ხო იცით, რომ ეს კანონპროექტი აუცილებლად გასაჩერდება საკონსულტაციო სამართლოში და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი კოლეგები შემოგვიერთებიან, ქალბატონი ლონდაც მიიღებს ამაში გადაწყვეტილებას და არასამთავრობო ორგანიზაციებით აუცილებლად. ამიტომ მნიშვნელოვანია თქვენი პასუხები ამ პროექტთან მიმართებაში, დაჩქარებულობის განსაზღვრასთან მიმართებაში, იმიტომ რომ საკონსტიტუციოში ეს აუცილებლად იქნება შემდგომი არგუმენტაციის საფუძველი. ეს ერთი. ეხლა რაც შეეხება კონკრეტულ კითხვას, ბატონ რატესთანაც კითხვა, თქვენ საუბარი დაიწყეთ იმაზე, რომ მიმართეთ სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის თანამშრომელს. ბატონ რატი, ეს თქვენი კეთილინება არის თუ იმ ნორმას, რომელიც გარდამავალდებულებაში არის და პირდაპირ გათავისუფლებას ითხოვთ, ამ ნორმას ამოიღებთ? იმიტომ რომ ზამნიშოლოვანი არის თქვენი პოზიცია და თქვენი აზრი გვაინტერესებს ამ საკითხთან დაკავშირებით. და ასევე
თუ განხელული იქნა ეს კანონპროექტი საკონსტიტუციო სასამართლოს პრაქტიკასთან მიმართებაში. იმიტომ რომ იცნობთ ალბათ გადაწყვეტილებას, საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას იგივე სატელევიზიო სამეურვეო საბჭოებთან მიმართებაში, სადაც პირდაპირ განმარტავს საკონსტიტუციო სასამართლო კონსტიტუციის 25 მუხს, ავალდებულებს საკანონმდებლო ორგანოს გაითვალისწინოს განჭრვიდადობის საკითხიც და დამოუკიდებლობის ხარისხიც, საჯარო უფლებამოსილების განხორციელების, შეუფერხებლად განხორციელების სტანდარტიც და ასე შემდეგ, და საკმაოდ მნიშვნელოვანი არგუმენტები არის და პირდაპირ გეუბნებით ჩემის აზრით, რომ წინააღმდეგობაში მოდის ეს კანონპროექტი საკონსტიტუციო სამართლოს შესაბამის გადაწყვეტილებებთან. აი, თუ ქონდათ შესაბამის სპეციალისტებთან ამასთან დაკავშირებით კონსულტაციები და თქვენი აზრით ამ საკითხთან დაკავშირებით. მადლობა ბატონო ლევან. მადლობა, გასაგებია, კითხვები გასაგებია. ქალბატონი ანა ბუჩუკური, გთხოვთ ქალბატონო ანა. მადლობა. ბატონმა რატიმ პირველ ნაწილში საუბრისა ციტირებას ვახდენ, თქვა ესეთი ფრაზა: მთელი ცივილიზებული სამყარო იღებს სწორებას ამერიკის შეერთებულ შტატებზეო. კი ბატონო. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის განცხადების ციტირებას მოახდენ, რომელიც მან გუშინ გაავრცელა. უცნაური პროცესია ამ საკანონმდებლო ინიციატივის დაჩქარება, როდესაც არ არის მისი დაჩქარების საჭიროება. კონსულტაციების არარსებობა თავად სახელმწიფო ინსპექტორთან და მის თანამშრომლებთან. პარლამენტის მიმართ თხოვნა იქნება დააპაუზოს პროცესი, შეანელოს პროცესი, არ არის მიმდინარე კვირაში მისი დაჩქარების საჭიროება. ამ პროცესის წარმართვა უნდა მოხდეს შესაბამისი ინკლუზიური, გამჭვირვალე კონსულტაციების გზით დაინტერესებულ მხარეებთან და განავითაროს მიდგომა, რომელიც ნამდვილად რეალურად აუმჯობესებს სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურს. ეს იქნება ჩვენი რეკომენდაცია და ძლიერი თხოვნა. როდესაც საპირწონეზე საუბრობთ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მოწოდებას, უფრო მეტი ყურადღება უნდა მივაქციოთ ხოლმე ეს უბრალოდ კომენტარებით, თუმცა კითხვა ზუსტად აქედან გამომდინარეობს. მე არ შემიძლია არ დავეთანხმო კოლეგებს, როდესაც განმარტებით ბარათში არის რაიმე კონკრეტული მოთხოვნა, ეს იმიტომ წერია, რომ ის ჩვენ მას უნდა დავემორჩილოთ და ვუპასუხოთ. დაჩქარებული წესით საზოგადოებისთვის განმარტავ, როდესაც ხდება კანონპროექტის გატანა, ინიციატორი საქართველოს რეგლამენტის შესაბამისად არის ვალდებული დაასაბუთოს, თუ რატო ითხოვს ის დაჩქარებული წესით კანონპროექტის განხილვას. ეხლა მე მოვახდენ ციტირებას ინიციატორების მიერ, ნუ ფორმალური ინიციატორების მიერ და ავტორების მიერ განმარტებით პარტიის ავეკვე პუნქტში, თუ როგორ აქვთ მათ ბრჭყალებში დასაბუთებული კანონპროექტის დაჩქარებული წესით განხილვის მიზეზები. საქართველოს პარლამენტის მიმდინარე რიგარეშე სესიის დასრულებისთანავე დაიწყება პარლამენტის სესიებს შორის პერიოდი, ხოლო პარლამენტი მომდევნო მორიგ საგაზაფხულო სესიაზე მუშაობას 2022 წლის 1 თებერვლიდან შეუდგება. კი ბატონო. ანუ ეს ყველა პროექტი ესე ხება. ანა, ბოდიში ვიხდი, სანამ სხვას გადავარ, ძალიან დიდი პატივისცემა. არა, კიდე, მაგრამ ძალიან დიდი პატივისცემა თქო, მაგიტო უძახი და ბოდიში ვიხდი, რომ გაწყვეტინებ. ერთმანეთს პატივისცემთ, ის შემი დამოკიდებულება რას ნიშნავს ფორმალური ინიციატივა, რატო გეუბნები ამას? ერთ ვიკითხე ეხლა გურამთან და ერთ-ერთი ხელმოწერი გახლავართ მე. კი ბატონო, ინიციატორები. მადლობა. ეხლა ვაგრძელებ, ასე ვთქვათ, შემდეგ დასაბუთებას ბრჭყალებში. თუმცა საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტით გათვალისწინებული საკითხის დროულად მოწესრიგების საჭიროებიდან გამომდინარე, მიზანშეწონილია, რომ წარმოდგენილი საკანონმდებლო ცვლილებების მიღება არ გადაიდოს 2022 წლის გაზაფხულამდე და ამდენად ეს საკანონმდებლო ცვლილებები პარლამენტის მიმდინარე სესიის ფარგლებში განხილული და მიღებული. დროულად მოწესრიგების საჭიროებაზე საუბრობთ, მაგრამ არ გაქვთ მითითებული რა არის ეს საჭიროება. ამიტომ კიდევ ერთხელ კოლეგებმაც დასვეს ეს საკითხი, რომ უფრო კონკრეტულად გვითხრათ, რა იყო დროულად მოწესრიგების საჭიროება, იმიტომ რომ არ არის ეს ნაწილი დასაბუთებული. გარდა ამისა, საზოგადოებას მინდა ვუთხრა, რომ სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურმა ამ წლის მარტის ბოლოს საქართველოს პარლამენტს წარმოუდგინა საქმიანობის ანგარიში, რომელიც ეხებოდა 2020 წლის საქმიანობას. მარტის მერე გასული არის 8 თვე. 8 თვის განმავლობაში საქართველოს პარლამენტს უმრავლესობას არც დაუწყია ამ საკითხის მოსმენა, ანუ განხილვა. ანუ ნახეთ როგორი სიტუაცია: 8 თვის უკან სამსახურმა წარმოადგინა ანგარიში და ამას არ მოუსმინა პარლამენტმა, მაგრამ ახლა ვიგებთ, რომ დაჩქარებული წესით არსებობს
აუცილებლობა ასეთი კრიტიკულად მნიშვნელოვანი და არსებითი ცვლილებების განხილვისა. ეს უბრალოდ დავამატოთ იმ არგუმენტს, თუ რატო არის წარმოუდგენელი ამ კანონპროექტის დაჩქარებულ წესით განხილვა და კიდევ ერთხელ ამბობ, განგვიმარტოთ რა არის ამისი საჭიროება. ეს ერთი კითხვა. მეორე, როდესაც საუბრობთ რეკომენდაციებზე, მათ შორის აი ჩემს გვერდზე მსხვდომი არასამთავრობო სექტორის, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი რეკომენდაციები იყო, რომელიც უკავშირდებოდა ამ სამსახურის ფუნქციურ გაძლიერებას. აი მაგალითად, რატომ არ ცლდება სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის მანდატი სუსის, შინაგან საქმეთა სამინისტროს და პროკურატურის ხელმძღვანელობაზე. ამ რეკომენდაციას რატომ არ ითვალისწინებთ? ან მაგალითად იყო ასევე რეკომენდაცია დიდი ხნის განმავლობაში, რომ ესე ვთქვათ, დევნის დაწყების უფლებამოსილება არ გააჩნია და დამოკიდებული არის პროკურატურაზე. ამ შინაარსობრივ ესე ვთქვათ რეკომენდაციას რატო არ ვითვალისწინებთ? ასევე თვეების ან შეიძლება წლების, ამაზე ალბათ თვითონ სამსახურს უნდა ვკითხოთ. სამსახურმა თვითონ წარმოადგინა წინადადებები პერსონალური მონაცემების დაცვის კანონპროექტი, რომელიც ევროკავშირის დირექტივებს ეფუძნება ჩემი ინფორმაციით და ამისი განხილვაც არ არის დაწყებული. ამაზეც რო გაგვცეთ პასუხი, თუ ეს ასეთი საჩქაროა, ევროკავშირის დირექტივების შესაბამისი კანონპროექტის განხილვის დაწყება საერთოდ რატო არ მომხდარა? კიდევ ერთი შეკითხვა საფინანსო საბიუჯეტო განგარიშებასთან დაკავშირებით, ასევე განმარტებით ბარათში არ არის დასაბუთებული ზოგადად წერია დაახლოებითი თანხები, რა დაუჭდება სახელმწიფო ბიუჯეტს ამ ორი უწყების მუშაობა, მაგრამ არ არის თქვათ დეტალური ინფორმაცია მოცემული ერთი უწყების სანაცვლოდ, ორი უწყება იქნება, ესე ვთქვათ, და ერთი უწყების თანხები ყოფნის ორი უწყების სრულყოფილად ფუნქციონირებას, ამაზეც რო უფრო დეტალური ინფორმაცია მოგვაწოდოთ. და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის პირადად, როგორც მოქალაქისთვის და იურისტისთვის, ჩემთვის ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე პრობლემური ნორმა გახლავთ 27 მუხლი, რომელიც ახლა ემატება კანონს და რომლითაც არა თუ ხელმძღვანელი პირების გათავისუფლება ხდება თანამდებობიდან, არამედ აბსოლუტურად ყველა თანამშრომელი მიდის სახლში. ოღონდ ეს არ არის აქ ყველაზე დიდი პრობლემა. ყველაზე დიდი პრობლემა არის ის, რომ ამ ადამიანებს და ვერ გავიხსენებთ ნამდვილად პრეცედენტს, რომ მსგავსი გადაწყვეტილება მიიღო ხელისუფლებას. ანუ ადამიანებს, რომლებიც ამ სამსახურში კონკურსის წესით იქნენ დანიშნული, ხელისუფლება უკრძალავს მაგალითად უფლებას ისარგებლოს მობილობის წესით. მობილობის წესით სარგებლობს სამაგიეროდ სხვა საჯარო მოხელეები. ამავე ადამიანებს ხელისუფლება უკრძალავს უფლებას მოითხოვოს ტოლფასამუშაო ადგილზე აღდგენა მაშინ, როდესაც სხვა საჯარო სამსახურში დასაქმებული პირები ამ უფლებით სარგებლობენ. ხელისუფლება უკრძალავს ამ ადამიანებს მიიღონ კომპენსაცია იმ წესით, რა წესითაც ხდება სხვა საჯარო სამსახურის მოხელის შემთხვევაში ან თანამდებობიდან გათავისუფლების შემთხვევაში. ამაზე რო გვითხრათ კონკრეტულად რამ გამოიწვია 27-ს მეორე პუნქტი, კი ბატონო, მთავარი მუხლი რეალურად გაგა არის ეს. ანუ მარტივად რო თქვათ, ეს არის საზოგადოებისთვის მარტივად რო თქვათ, ეს არის არათანაბარი მიდგომა და ალბათ არ ვიცი, ეს ადამიანები გამოიყენებენ მათ შორის კონსტიტუციურ უფლებას და გასაჩივრებენ ნორმას შესაბამისად საკონსტიტუციო სასამართლოში. ეს არის უბრალოდ არათანაბარი მიდგომა სახელმწიფო მოხელეებს შორის. და რითი არის ეს განპირობებული? იქნებ ამ ადამიანებს უთხრათ, იმიტომ რომ დაახლოებით 100-ზე მეტ თანამშრომელზე არის საუბარი, მე მგონი 114 ითქვა, თუ სწორად მახსოვს, თუ არ და შემისწორეთ. და რითი არის განპირობებული ეს დისკრიმინაციული მიდგომა? იმიტომ რომ აი ეს ერთი შეხედვით და მე მრჩება შთაბეჭდილება, რომ ეს არის ამ ადამიანების დასჯა. თუ არ არის ეს მიზანი, მაშინ აგვიხსენით რა მიზანი აქვს ამ ადამიანების უფლებრივი მდგომარეობის გაუარესებას. ამ ეტაპზე ეს არის მადლობა. ბანურატი რაკის სამ გამოსვლელმა როგორც შევთანხმდით და სხვა კითხვები გავაგრძელოთ, როგორც შევთანხმდით ჯობია და ის კეთილი დავიწყოთ მაშინ, როგორც მიზანშეწონილად ჩათვლით, თუ უგნებათ დასვით კითხვა და მე რიგი პასუხებთ. ხო, კიდე შამის შემდეგ არის ორი ადამიანი. მაშინ მოდი ორ ადამიანის კითხვას კიდე მოვისმინოთ დეპუტატები თუ არიან. კარგი, ისე გავაგრძელოთ. კარგი, კარგი. როგორც თქვენი თქვით, კეთილი
მაშინ ხალბატონმა ანამ, ბატონმა ლევანმა და ხალბატონმა ანამ დასვეს ამ ნაწილში კითხვები. პირველ რიგში რა მინდა აღვნიშნო, რომ პირველივე წყარი დირითაც დავიწყეთ, როგორც თქვენთან კომუნიკაცია ზუსტად ის იყო, რომ ვარ მზად და კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ, რომ ვარ მზად არგუმენტირებულ დისკუსიასთან, განსაკუთრებულად ეს ფიქრობ, რომ არის საინტერესო, მაგრამ ჯერჯერობით რაც მესმის ძირითადი ნაწილი, მაინც უფრო მეტად ისმება ისეთი კითხვები, მაგალითად, რაც არის დაკავშირებული რატომ დაჩქარებული წესით. თუ ეს არის ძირითადი კითხვა ამ ინიციატივასთან დაკავშირებით, მაპატიეთ, მაგრამ მაშინ ჩავთვლი, რომ ესე იგი ეს კანონი ნამდვილად არის სწორი და მოწესრიგების ის გზები, რაც არის აქ. ძალიან ბევრი კითხვა დავსვი მაგის გარდა და ამიტომ ამ კომენტარს ბუდიშის მოხდით არ მივიღებ. გასაგებია, თქვენ შეიძლება მიიღოთ, თქვენ შეგიძლიათ არ მიიღოთ, მაგრამ მე მაქვს უფლება შევაფასო და არ ერთი წამით ხო ეს ხო ვითხოვეთ რა რომ ერთმანეთ ყოველას მიემართება ეს ნუ შევაწყვეტინებთ საუბარს და მიუხედავად იმისა კიდევ ვიმეორებ ვეთანხმებით თუ არ ვეთანხმებით გამოსვლელს მე არ მგონია რომ აქ ან თქვენ გამოსვლაში ან ნებისმიერ სხვა გამოსვლაში ან ჩემ გამოსვლაში ყველაფერი ისეთი იყო რაც ყოველას მოწონს ხო ეს უკლებლიო ესე არ ხდება და ყველამ რომ ერთმანეთ შევაწყვეტინოთ უბრალოდ ვერასდროს ვერ მივალთ შედეგამდე მაშინ შევთანხმდეთ რომ ყველაზე ცელდებოდეს ეს წესი მათ შორის თქვენზე ნახეთ ბოდიში ვიხდი სამწუხაროდ ბადნო ლევან სამწუხაროდ ასე შეფასება რო ხდება თქვენც აფასებთ მაგალითად გამოსვლებს როდესაც კითხვას ვამთ კითხვის ამის პრელუდიას ვისმენთ ხოლმე ხშირად ხო ეს არ არის პირველი შემთხვევა და ნუ გაგვირდება და როდესაც პასუხშიც ვამბობთ რომ მაგალითად რომელიღაც კითხვა ან არასწორად არის ჩამოყალიბებული და ასე შემდეგ ეს არ არის გასაკვირი ამბავი და ამას ნამდვილად ვერავის შეუზღუდავთ მაგრამ ერთმანეთს რო არ ჩავეჭრათ სიტყვაში და დაზუსტებები ამ გზით არ ვეცადოთ მე მგონი აჯობებს რომ ფორმალურ პროცედურას პატივი ვცეთ იურისტები ვართ უპირატესად აქ შეკრებილი და ამას პატივი ვცეთ ამ პროცედურას. მე მგონი ასე აჯობებს. გააგრძელეთ ბატონო. კი ბატონო. კითხვაზე პასუხი ნიშნავს შეფასებასაც ამ შემთხვევაში და ეს ბუნებრივია ხო გარდა იმისა რომ თქვა ინფორმაციის მიწოდება არის და აზრის გამოხატვა პირველ რიგში არის პასუხის გაცემა. აზრის გამოხატვა შეიძლება შეფასების ელემენტია. ბოდიშს გიხდი ჩაგერთვები. მაშინ არა, მოგცემთ გამონაკლისს. მე პრობლემა არ მაქვს, შეგვიძლია ინტერაქტიულად ვისაუბროთ, მაგრამ მე მგონი უპრიანი არის. ვერ დავამთავრებთ ეს. ლევანი, ვერ დავამთავრებთ. უნდა დაგვისაბუთოთ. ლევანო, ვერ დავამთავრებთ სახელმწიფო ინსპექტორის მოქმედებას. ლევანო, ვერ დავამთავრებთ. რას იკეთე უნდა დავიცოთ, რომ დაჩქარებული წესით ეს კანონპროექტი გარდაულად უნდა მივიღოთ? ლევანო, რაღაცა ფუჭდება. ხო, შევიწყოთ ხომას, რა ძალიან ხო. ლევანო, ინფორმაცია მოგვაწოდეთ. მომისმინეთ ერთი წუთით. თუ შეგვიძლია რომ ერთმანეთს ანგარიში გაუწიოთ, გავაკეთოთ ასე. თუ არა, დან უმოვითხოვთ მე ვიღაცისგან, აი ესე ანგარიში გაწევით მოპყრობას, ხო? არ ვარგა ესე. კეთილი ხო? ხოვეთ, მაინც აკეთებთ ამას და კარგია ეს? კარგია, ესე გნებავთ, კენ მოგებხრან მე. უსვითხოთ. ა პასუხს რო ითხოთ, საქმეც ამაშია რომ მანამდე რაც გთხოვეთ და შევთანხმდით იმის საწინააღმდეგოდ. იმის საწინააღმდეგოდ კეთება, ეს ის არის რაც გნებავთ რომ ესე მიიღოთ მოპყრობა. ა საწინააღმდეგო რაშვაში ეხა თქვენ თუ ჩათვლით რომ სწორია რაღაცა ესე აკეთოთ, არ გამოვა ესე რა. თუ და ეს გითხარით მე? ეს გითხარით მე ბატონო ლევან? არ ვაკეთებ ამას, გითხარით რომ რაზეც შევთანხმდით ისე ვიმუშაოთ თქო. და თქვენ აძლევთ მარტო უფლებას თავს რომ ამაზე მაღლა დადგეთ. და არ არის ეგ სწორი რა. განაგრძეთ პატმორატ. ჩვენ თუ ამ პოლემიკაში გავაგზავნებთ შეხვედრას, ეს ჩემთვის დისკომფორტის ზონა არ იქნება, მაგრამ აქ იმისთვის არ ვარო კომფორტი ვეძებო პირიქით, აქ იმისთვის ვარო რომ ვალდებულება დავაფიქსირო ჩემი როგორც თქვენს წინაშე პირველ რიგში მოსახლეობის და ჩვენ ვინც გვადევნებს თვალს მათ წინაშე. შესაბამისად, ეს უფრო მაღალი мотиваცია ჩემთვის, თორე თუ ჩვენს დისკუსიას დავავიწროვებ დაჩქარების და განხილვაზე, კი ბატონო, მე გამოყვები თამაში და დარწმუნებული ვარო დიდი უპირატესობაც მექნება, მაგრამ ეს არნიშნავს რომ მე ეს უპირატესობა ინტერესებს და ამისთვის აქ ნამდვილად არ ვარ მოსული. ასე რომ ფოკუსირება გავაკეთოთ საქმეზე და იმ მნიშვნელოვან საკითხებზე, რომლის მიხედვითაც არაერთი საინტერესო კითხვას დაისვა, თუნდაც მეორე ნაწილში იგივე გარდამავალ დებულებებთან დაკავშირებით, რადგანაც ეს მართლაც არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი. მაგრამ თამამდევრულად მიყვები იმ კითხვებს, რაც იყო დასმული, რა დრო დაგვჭირდა აღნიშნული ინიციატივის დასამუშავებლად და ასე ვთქვათ, დასაწერად. მე ვფიქრობ, რომ ეს უფრო მეტად რიტორიკული შეკითხვა არის, ვიდრე კონკრეტული. იმიტომ რომ ვთქვათ, ეს იქნება ერთი კვირა, 10 დღე, ერთი თვე, დარწმუნებულა რეაქცია იქნება იდენტური. შესაბამისად, ამ
კითხვაზე მე მაქვს შემდეგი პასუხი, რომ ფიქრობ, რომ დღეების რაოდენობაზე მეტად მნიშვნელოვანი პრინციპების სამართლიანობა. ამიტომ მე უფრო მეტ მახვილს სწორედ პრინციპების სამართლიანობაზე გავაკეთებდი, ვიდრე მუშაობის დღეების რაოდენობაზე. აქედან გამომდინარე, თუ აქაც ჩვენ დღეებზე ვისაუბრებ და არა პრინციპებზე, ეს ნიშნავს, რომ პრინციპებზე საპირისპირო საუბარი მაშინ ნაკლებად გვაქვს და დღეებზე საუბარი გვირჩევნია. კი ბატონო, თქვენი გადასაწყვეტია, მე მზად ვარ ვისაუბროთ სამუშაო დღეებზეც და პრინციპების სამართლიანობაზეც არგუმენტირებულად. შემდეგი, მუხელთან დაკავშირებით იყო ასევე და მოდი ჩვენმა საზოგადოებამ რო იცოდეს, ვლაპარაკობთ და არაერთხელ ვთქვით, რომ 15 მუხლის ირგვლი ვიზრდება ის სტანდარტი, რა სტანდარტითაც საგამოძიებო ნაწილში ექნება მოქმედების უფლებამოსილება საზედამხედველო საგამოძიებო ფუნქციას. მაგრამ ჩვენმა მოსახლეობამ ალბათ უპრიანია, რომ იცოდეს ამ უხლების ჩამონათვალი სისხლის სამართლის კოდექსიდან და ეს ნიშნავს იმას, რომ მსგავს საკითხებზე თუ იქნება დანაშაული ჩადენილი, ქალბატონო ანა თქვენ ამბობდით, რომ თქვა უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომელზე შეიძლება გავცერდესო, ამ უხლების მხრიდან ჩადენილი დანაშაული გავცერდება ყველას. კარგი, მერე დავაზუსტოთ, თქვენ ახსენეთ თანამშრომლები და პასუხობთ, რომ ცელდება სინამდვილეში. ეს არის 117 მუხლი ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანება, 118 მუხლი ჯანმრთელობის განზრახ ნაკლებად მძიმე დაზიანება, 126 მუხლის მეორე ნაწილი ტექ ვებპუნქტი. ეს არის ზალადობა სამსახურეობრივი მდგომარეობის გამოყენებით, 127 მუხლის მეორე ნაწილის აქ ვებპუნქტი გაუპატიურება ჩადენილი სამსახურეობრივი მდგომარეობის გამოყენებით, 128 მუხლის მეორე ნაწილის ვებპუნქტი. ეს არის სექსუალური ხასიათის დანაშაული და ჩადენილი ასევე არაერთგზის დამამძიმებელი გარემოება შესაბამისად. 119 მუხლი სექსუალური ძალადობა, სექსუალური ხასიათის სხვაგვარი ქმედების იძულება. ამაზეც კაცრდება ამ ხრივ. 53 სექუნდა მეორე ნაწილის დეკვეპუნქტი ტრაფიკინგთან არის დაკავშირებული. ასევე ადევნება სამსახურეობრივი მდგომარეობის გამოყენებით, რომელიც არის 151 პრიმა მუხლი. 156 მუხლის მეორე ნაწილი არის ჩადენილი ასევე დევნა სამსახურეობრივი მდგომარეობის გამოყენებით. 157 მუხლის მეოთხე ნაწილი არის პირადი ცხოვრების სამსახველი ინფორმაციის ან პერსონალური მონაცემების ხელყოფა. 157 პრიმა მუხლის მეოთხე ნაწილი პირადი ცხოვრების საიდუმლოს ხელყოფა და ასე შემდეგ. ანუ კონკრეტულ მუხლებზე ხდება მითითება. იზრდება საგამოძიებო მოქმედებების არეალი. მათ შორის იმ ადამიანის მოხელეებზე, ვინც ფართო არეალში ხდება. ფიქრობ, რომ ეს ცვლილებებიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამაზეც უნდა ვაკეთებდეთ ჩვენ აქცენტს, სამართლიანობა მოითხოვს ამას. მაშინ ვთქვათ, რომ არ არის სწორი, რომ ამ სახის დანაშაულებზე უფრო მაღალი სტანდარტით წარიმართოს გამოძიება და თუ თქვენი არგუმენტები გადაწონის, ჩვენი საზოგადოება შეაფასებს ამას. მაგრამ ის, რომ არ ვრცელდება, არ არის მართალი. ვრცელდება და პლუს 15 მუხლზე კონკრეტდება და ეს საგამოძიებო ღონისძიებებს უფრო ეფექტურსა და მოქნილს გახდის ასევე. კი ბატონო, და სწორედ ამიტომ ესეც არის მნიშვნელოვანი. ქალბატონი ანა საუბრობდა და ნუ ვინც თქვა და არიცნობს კანონ პროექტს კარგად და ეს დისკუსია ასევე იყო, შეიძლება დარჩეს ისეთი შთაბეჭდილება, რომ თითქოს რაიმე სამსახური უქმდება, რომ თითქოს რაღაცა ფუნქცია დღეს არის სახელმწიფოებრივი და ხვალეს ფუნქცია აღარ იქნება. ასე არ არის, შეუმეგობრებო. პირიქით, კიდე უფრო მაღალი დამოუკიდებლობისა და ლეგიტიმაციის ხარისხით იქნება სპეციალური საგამოძიებო სამსახური, რომელიც უშუალოდ იქნება გარკვეულ სამოხელეო დანაშაულებებზე გამოძიების ზედამხედველობით დაკავებული და მას ექნება ძალიან მაღალი დამოუკიდებლობის ლეგიტიმაცია და სტანდარტი და გარანტიები. ეს არის მნიშვნელოვანი, რომ არ უქმდება პირიქით ემატება, როგორც ახლა ხანს აღუნიშნე, სხვადასხვა მუხლების, ანუ გამოძიების, საგამოძიებო საქმიანობის არეალი და ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი და საზოგადოება არ უნდა შევიყვანოთ შეცდომაში. კი არ უქმდება, ერთი, იზრდება დამოუკიდებლობის ხარისხი, ფუნქციური ფოკუსირების მოქნილობა და მეორე მხრივ საგამოძიებო არეალი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ვიცოდეთ. Ну, ვინ არის ერთი კაცი, ხა ეს ხადია ჩემთვის რიტორიკული შეკითხვა და ერთი რაც არის ის გამოს ვიღებთ გადაწყვეტილებას პირველ რიგში, ასაკრივე ეს არის ჩვენი სინდისი და ცნობიერება და ამას ვეყნობით თითოეული ჩვენთაგანი ნებისმიერი გადაწყვეტილების მიღების დროს.
შემდეგ რატომ ახლა კოალიციას დაუჯერეთ, თქვათ, გავითვალისწინეთ, რატო სხვა საკითხებზე არ ვიზიარებთ? ბატონ მედა მიხელსაც გვაქვს გამოცდილება იმის, რომ სხვადასხვა საკითხებზე გვაქვს აზრთა სხვადასხვაობა. Და არ არის ისეთი საკითხები, რომელსაც ჩვენ ყოველთვის ერთმანეთს ემთხვევა და თქვათ ერთი და იგივე აზრშვათ. პირიქით ძალიან ცხარე კამათის ქონია მაგალითად, ოდესაც ბატონ მიხელს ახსოვსეს, ოდესაც შეზღუდული შეძლების ქონე პირთა შესახებ კანონს განვიხილავდით, რომლის მოხსენებელიც იყო ბატონი მიხელი, მე და ბატონ მიხელს ყოველდღიურ რეჟიმში ძალიან ცხარე და საგნობრივი კამათი ჰქონდა ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით. იყო გარკვეული საკითხები, რომელიც საბოლოოდ მე გავიზიარე ბატონი მიხეილის პოზიცია იყო საპირისპირო და დარჩა ისეთი, სადაც დღემდე არ გვაქვს ერთიანი პოზიციები. ეს არის ნორმალური, მე ესე მიმაჩნია. და ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა, რომ ყველა ერთად, ერთი და იგივე საკითხებზე ერთნაირი შეფასებებით არ უნდა გამოდიოდეთ. არის საკითხები, სადაც დავეთანხმებით ერთმანეთს, ესეც ნორმალურია. არის საკითხები, სადაც არ დავეთანხმებით ერთმანეთს, ესეც ნორმალურია, მაგრამ არანორმალური იქნება, როდესაც იყოს საკითხები, სადაც საერთოდ არ ვეთანხმებით ერთმანეთს, ან საერთოდ ვეთანხმებით ერთმანეთს. აი ეს იქნებოდა არანორმალური ჩემთვის ამ შემთხვევაში. რაც შეეხება განმარტებით ბარათის საკითხს, ну ცოტა აბსურდული შეფასებაც მოვისმინე, ბატონ ლემას როგორც მაღალი კვალიფიკაციის იურისტს ვიცნობ რა საკვირველია და განმარტებითი ბარათს რაც შეეხება, ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი არის ცალკეულ საკითხებთან დაკავშირებით ინფორმაციის დაფიქსირება, რაც შემუშავების პროცესში არსებობს, ხო, თქვათ, ხედვები ცალკე არის, თქვათ, არსის დასაბუთება მნიშვნელოვანი, ცალკე არის, თქვათ, მიზნის დასაბუთება მნიშვნელოვანი, შედეგების გაზომვა მნიშვნელოვანი და არის საკითხები, სადაც თქვათ უბრალოდ იმ ინფორმაციაზე, რა ინფორმაციაც თან უძღო და შემუშავების პროცესს. და თუ არ ყოფილა მსგავსი რაღაც კონსულტაცია, თქვათ, და არ ახდეს, მაშინ წერ რომ ესეთი არ არსებობს. ეს არის ჩვეულებრივი სტანდარტი განმარტებითი ბარათის და ეს არნიშნავს, რომ ეს არ არის ეს თქვათ ჩანაწერი, რომელიც თქვათ ამ შემთხვევაში კანონის მუხთან არის გაიგივებული. ეს არის განმარტებითი ბარათი, რომლის პასუხისგებლიანი შევსება არის ჩვენი ვალდებულება და ჩვენი ვალდებულების ერთ-ერთი საზომი შეიძლება იყოს ისიც, განმარტებით ბარათს, ვინ როგორი პასუხისგებლობით უდგებით, ვეკიდებით და წერთ. და ნუ ამასთან დაკავშირებით დარწმუნებული ვარ, ბატონმა ნიკავს ემახსოვრება ჩვენ არაერთ განმარტებით ბარათის შემუშავებაზე, ერთადაც გვიმუშავია და ფიქრობ, რომ საუკეთესო პროდუქტი მიგვიღია, თუნდაც შეზღუდულ პირთა მისაწვდომობის შესწორებებთან დაკავშირებით, რომელიც მე ალბათ სამართლიანად მიმაჩნია, რომ ერთ-ერთი კარგი კანონი იყო, რომელიც წინამოწევის პარლამენტმა მიიღო, საუკეთესო ხუთეულში შედის ჩემი გადასახედი. კი ბატონო, შემდეგი საკონსტიტუციო ჭრილთან დაკავშირებით დასვა ასევე ბატონმა ლევანმა კითხვა. ცხადია, თქვენი უფლება არის, რომ გაასაჩივროთ ის ნორმები, რომელსაც მიიჩნევთ ანტი, რომ არ მოდის ჰარმონიზაციაში კონსტიტუციასთან და საკონსტიტუციო სასამართლო განიხილოს. სხვათა შორის იურიდიულ საკითხთა კომიტეტში მე ძალიან დიდი ინტერესით ვადევნებ ხოლმე თვალს საკონსტიტუციო სასამართლოსთან, თქვათ, აი ამ ფეიქრობის თუ შეიძლება ასე ითქვას გამოცდილებას და ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო პროცესი არის, ძალიან მაღალი კვალიფიკაციის გუნდი მუშაობს კომიტეტის აპარატის ხვიდანაც ამ კუთხიდან, მათთან დისკუსია ამ საკითხებზე ჩემთვის ძალიან საინტერესო არის. ასე რომ კი ბატონო, თქვენი უფლება არის, სასაკვირველი რასაც ვერავინ ვერ შეზღუდავს და ნუ მე და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ამ შემთხვევაში პერსპექტივა არ იქნება საბოლოო ჯამში, მაგრამ სასამართლო გადაწყვეტს ხადია თუ ასეთი აუცილებლობა დადგა საბოლოო ვერდიქტს. სხვა გარდამავალდებულებებზე გიპასუხეთ. რაც შეეხება ხალბატონი ანა ბუჩუკურის კითხვებს, რომელიც პირველი კითხვა იყო ციტირება ხალბატონი ელჩის, მისი აღმავლობა ელი დეგნანის გუშინდელი განცხადების, ცხადია, ვესა თითოეული ჩვენთან დაგანიც კაფიო და ერთმნიშვნელოვანი პოზიცია არის, რომ ჩვენთვის, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების, განსაკუთრებით ამერიკის შეერთებული შტატების პოზიცია ნებისმიერ საკითხზე არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ნებისმიერ მათი ინტერესი საქართველოს განვითარებისთვის ჩვენთვის არის ძალიან დასაფასებელი და ამერიკის როგორც მხარდამჭერი ჩვენთვის მნიშვნელოვანია, ჩვენი ქვეყნის სტაბილურობისთვის, ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტისთვის, ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებისათვის და ეს არის სალსახა. და დღეს, როდესაც
რუსეთის აგრესია და ანტიდასავლური განცხადებები კიდე უფრო მკაფიო არის, ვიდრე ბოლო ათწლეულების განმავლობაში იყო, კიდე უფრო კრიტიკული მნიშვნელობა აქვს, რასაკვირველია ჩვენი ერთმანეთისთვის თანამშრომლობას და ჩვენი ერთად ყოფნას. როგორც საქართველოს ამერიკის მიმართ, ასევე ამერიკის საქართველოს მიმართ, ვინაიდან ჩვენ ერთი იდეალების ქვეშ ვართ, რომელსაც რუსეთი ანტიდასავლური განცხადებებით ნამდვილად ეწინააღმდეგება და ცდილობს საფრთხე შეუქმნას. ის რაც ცივილიზებული სამყაროსთვის არის გლობალური უსაფრთხოება, ფაქტია, რომ რუსეთი ამას აღიქვამს საფრთხედ. მაგრამ ეს ცალკე კომიტეტის, ცალკე შეხვედრის, ცალკე ფორმატის საკითხია. ცხადია, მიუხედავად ამისა, საქართველოს პარლამენტს გააჩნია სუვერენიტეტი, რომელიც გადაწყვეტილებებს იღებს საქართველოს კონსტიტუციის და საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის ფარგლებში და კანონიერება და სამართლიანობა ამ გადაწყვეტილების მიღების დროს იქნება დაცული. შეიძლება რიგ საკითხებზე ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად კონდეს განსხვავებული პოზიციები, შეიძლება რიგ საკითხებზე კონდეს საერთო პოზიციები. ამ შემთხვევაში განსაკუთრებული მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენი საერთო პოზიციები იყოს იმ საკითხებთან დაკავშირებით, რაც არის საქართველოს ინტეგრაცია ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში, ხოლო რაც შეეხება შიდა ინსტიტუციურ მოწყობებს, ეს მთავარი არის, რომ ჩვენგან გამომდინარე იყოს საუკეთესო ევროპული პრაქტიკით ნაკარნახევი და შესაბამისობაში ამ საუკეთესო ევროპულ პრაქტიკასთან. ამ წერილშიც არსად არ არის იმაზე აპელირება და აღნიშნვა, რომ ეს მოდელი არ წარმოადგენს საუკეთესო მოდელს და თვითონ მოდელის მიმართ კრიტიკა ქალბატონ ელჩის მხრიდანაც არ დაფიქსირებულა, ესეც ფაქტია. შესაბამისად, განსხვავდება გარკვეულ საკითხებზე ჩვენი პოზიციები, ეს ხელს არასდროს არ შეუცვლის იმ მტკიცე ერთობას და მეგობრობას, რომელიც პირიქით წლიდან წლამდე კიდევ უფრო მეტად ვითარდება, კიდევ უფრო მეტად ძლიერდება და ამისი მაგალითები იყო თუნდაც ბოლოს სახელმწიფო მდივნის თავდაცვის მდივნის ვიზიტი საქართველოშიც და ასევე. კეთილი და ის ინტერესია ჩვენი ქვეყნების პარტნიორობაში არსებობს, რომელიც ძნაძამდე ნამდვილად იზრდება და ვითარდება, თუნდაც საქართველოს მონაწილეობა ავღანეთიდან გამოსვლის პროგრამაში, რომელიც ძალიან მაღალი დონით იქნა შეფასებული უმაღლესი პირების მხრიდან. შემდეგ დაფინანსების ნაწილში, ნუ ჩვენ კანონ პროექტში წარმოადგენთ, რომ მიმდინარე ასიგნებებიდან გამომდინარე არის ეს, არ გამორიცხავთ მომავალში, ოდესაც უკვე რესტრუქტურიზაცია შევა პიკში გარკვეული ცვლილებები იყოს, მაგრამ ჩვენ არ გონია, რომ ეს იყოს მაქსიმუმ 3-4%-იანი ცვლილება, მეტი ალბათ არ იქნება და ნუ შესაბამისად ცხადია კანონის მოქმნილობა მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ ეს იყოს, მაგრამ ის ასიგნებები, რაც არის ბიუჯეტში, ფიქრობთ, რომ ამ ეტაპზე იქნება სავსებით საკმარისი. შემდეგ რაც შეეხება გარდამავალი დებულების მუხლებს, ნუ ეს არის მეორე მოსმენის საკითხი და მე არ გამორიცხავ, რომ მეორე მოსმენის ფარგლებში ჩვენ დაუბრუნდეთ ახალ რედაქციის ფორმატზე ვიმსჯელოთ. მადლობა. შემდეგ ბატონი არმაზ ახვლედიანი დასვამს კითხვას, შემდეგ ქალბატონი ნატო თქვენ. მადლობა. დაახლოებით 9 წლის წინ აქ ამ დარბაზში მე პირველად შემოვედი და მაშინ იყო შეხვედრა ჭრელი საპარლამენტო შემადგენლობის შარლ მიშელთან. აი სწორედ მაგ იჯდა არჩილ თალაკვაძე და მიშელი ისხნენ ერთად და ჩვენ ირგვლივ. და მართალი რომ გითხრათ, ძვირფასო კოლეგებო, მე ვერ წარმოვიდგენდი 9 წლის წინ, რომ მოვიდოდით აქ, სადაც ვართ ახლა. ჩემმა ოპოზიციონერმა კოლეგებმა ძალიან ზუსტად განმარტეს და დასვეს შეკითხვები პროცედურულ ნაწილზე. ყველა წვავე არსებით თემას შეეხენ, მაგრამ მე არ დაგიმალავთ, ცოტა სხვა კითხვა მაქვს. მე ვფიქრობ ჩემთვის კონტექსტიდან გამომდინარე, რა გადაწყვეტილებას ვღებულობთ ახლა ჩვენ, რას ვაწერთ ხელს, რისი თანამონაწილეები უნდა გავხდეთ. აი ამაზე რომ ვფიქრობ, არ დაგიმალავთ, ძალიან მეშინია. მეშინია არა ჩემი თავის გამო, არამედ მეშინია იმის გამო, რომ ხვდები ჩვენ შეიძლება ახლა ხელი მოვაწეროთ ისეთ გადაწყვეტილებას, რაც ცეცხლზე ნავს დაასხამს.
იქნებ ვინმეს დაგვავიწყდა, რომ პრეზიდენტმა ზურაბიშვილმა წამოაყენა ეს ცნობილი ინიციატივა. და რა კავშირია ახლა ამ განხილვას და იმ ინიციატივას შორის? ჩემთვის პირდაპირია კავშირი. იქნებ დაგვავიწყდა ვინმეს, რომ თუ რამე ჭირდება დღეს საქართველოს, აი სასიცოცხლოდ ჭირდება, წყალივით ჭირდება. ეს არის პოლარიზების აი ამ წარმოუდგენელი მუხტის შემცირება. ამ კონტექსტში სვამ კითხვას: გადაწყვეტილება, რომელიც უნდა მიიღოს პარლამენტმა, იქნებოდა ხელის შემწყობი თუ ხელის შემშლელი? თანაც არ დაგიმალავთ, რომ მე ვცდილობ ახლა, რომ ეს კითხვა, აზრი ჩამოვაყალიბო ისე, რომ ის ფორმის სახით არ იყოს მწვავე და არ შეიცავდეს ისეთ რამეს, რაც შეიძლება მე მაძლევდეს. მე როგორც ერთ მოქალაქეს, მხოლოდ ერთ მოქალაქეს იმის უფლებას, რომ უბრალოდ გავიხურო კარი. იცით რატომ? იმიტომ, რომ მე არ მახსენდება პარლამენტის. მე არ მახსენდება არც მეათე მოწვევის და არც მანამდე, რაც მე დაკვირვები ვარ ამ პროცესს პარლამენტის ცხოვრებაში, აი აქ ამ შენობაში, გადაწყვეტილება, რომელიც შეიძლებოდა ყოფილიყო ამაზე მეტად დამაზიანებელი საქართველოსთვის. აი ყველაფერი, რაც აქამდე ყოფილა, ყველაფერი ერთად აღებული. მე შემიძლია გადავდო. ყველა გაუგებრობა, ყველა უსამართლობა, ყველა ტკივილი იმ ხრიდან, ამ ხრიდან, მაგრამ ახლა ამ გადაწყვეტილების მიღება ჩემი აზრით არის უბრალოდ დანაშაული და არც მეტი და არც არაფერი. არც მეტი და არც ნაკლები. მე მინდა ვიკითხო ძვირფასო მეგობრებო, არის თუ არა ვინმე ქართულ ოცნებაში დეპუტატებს შორის, ვინც ეწინააღმდეგება ამ გადაწყვეტილებას? მე მახსოვს კარგად, რომ როცა ყოფილვარ უმრავლესობაში, ძვირფასო მეგობრებო, არაერთხელ მიმიღია არასწორი გადაწყვეტილება. აი ისეთი არასწორი, რომ დღემდე ჩემთვის ეს არის ტკივილი, თავის ტკივილიც, ვერ პატიობ საკუთარ თავს, მაგრამ დამდგარა ისეთი მომენტი, როდესაც რაზომისაც არ უნდა ყოფილიყო უმრავლესობა, მithქვამს არა. მე მოგიწოდებთ. იქნებ სულ ცოტა ის მაინც გავაკეთოთ, რომ გავითვალისწინოთ ჩვენი ქვეყნის, თქვენი და ჩვენი საერთო ქვეყნის უმთავრესი მეგობარი ქვეყნის ელჩის მოწოდება, რომ ცოტა ხანი შევჩერდეთ, ცოტა ხანი დავფიქრდეთ, ცოტა გადავდოთ ეს პროცესი. ისე არ ვიჩქაროთ და ისეთი ზიანი არ მივაყენოთ საქმეს და ქვეყანას, რომ ის იყოს მერე გამოუსწორებელი. სულ ფიქრობდი, სხვათა შორის, რა არის ერთი საქართველოსი ბოლო, განსაკუთრებით 90-იანი წლებიდან დამკვიდრებული უცნაური სიტყვის, იმ სიტყვას იმენაზე მე ახლა არ ვიცი, მაგრამ ყველამ ვიცით ეს სიტყვა საუბედუროდ, ქართული შესატყვისი. და ვკითხე ერთ თარჯიმანს, ვკითხე, რომ ზუსტად როგორ მითარგმნით მეთქი. და მითხრა, რომ ალბათ საუკეთესო თარგმანი იქნებოდა ამ სიტყვის ქართულად: აღვირახსნილი უკანონობა. მე არ მინდა, ძვირფასო მეგობრებო, რომ ვინმე ვიყოთ ამ პროცესის თანამონაწილე. მადლობა მინდა უთხრა სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურს, მის ხელმძღვანელს, როგორც ერთმა ადამიანმა, იმის გამო, რომ თქვენ დაგვიდასტურეთ, დაგვიმტკიცეთ, რომ სიმტკიცეს და კეთილსინდისიერებას ყოველთვის აქვს აზრი. აი როცა ამას აზრი აღარ ექნება, არც აზრი ექნება პარლამენტს და არც არაფერს საქართველოში. მე არ მინდა, რომ მივიდეთ წერტილთან, საიდანაც ვეღარ დაუბრუნდებით უკან. უკან დავაზუსტებ, უკან დაბრუნება ჩემთვის ნიშნავს იმას, რომ ვერ დაუბრუნდებით თუნდაც იქ, სადაც ახლა ვართ. აი ამ შეკოწიწებულ რაღაც ასეთ ძალიან ესეთ თოთო ერთობაში. თუ ამას ხელს ვაწერთ, ყველამ უნდა გავაზროთ ჩვენი წილი პასუხისმგებლობა, მეც მათ შორის. ცხადია, ხელს არ ვაწერ, მაგრამ ჩემი წილი პასუხისმგებლობა იმის გამო, რას და როგორ მოვიმოქმედებ. ამიტომაც მე გთხოვთ, მოგიწოდებთ,
იქნებ გავიაზროთ ეს და იქნებ არ ვიჩქაროთ, აი მინიმუმ არ ვიჩქაროთ და კიდევ განვიხილოთ, გადავდოთ. ბატონო არმას, ბოდიშ ვიხდი ერთ წამ. ჩვენ შევთანხმდით ასე, რომ ახლა გვაქვს კითხვების ეტაპი. კითხვა რა შეა ბატონო არმას, თუ გაქვთ დავსვათ, არ შეგაწყვეტინეთ შეგნებულად. თუმცა კი აი კითხვა სიმართლე გითხრათ, მეც ვერ ამოვიკითხე თქვენი საუბრიდან. დიდი მადლობა. მე მომეჩვენა, რომ არაერთი იყო კითხვა ჩემს ამ სიტყვაში. ცხადია, მე კარგად ხვდები. ხვდები, რომ ეს გადაწყვეტილება ფაქტობრივად მიღებულია და როგორც ჩანს, ვერაფერი ვეღარ გააჩერებს. მაგრამ არაერთი მახსოვს შემთხვევა, როდესაც აი ბოლო მომენტში მაინც რაღაცას გაუჩერებია უმრავლესობა. აი რაღაცას. და მე მინდა კითხოთ, იქნება არის რამე, რაც თქვენ გაგაჩერებთ ახლა. რამე, რაც თქვენ გაგაჩერებთ, იმიტომ რომ ახლა თქვენი გაჩერება ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით, აი თქვენს მიერ თუნდაც პაუზის აღება ნიშნავს იმას, რომ ვაძლევთ შესაძლებლობას საქართველოს, რომ ის არ დაპაუზდეს. აი დაპაუზდეს ეს საკითხი, მაგრამ არ დაპაუზდეს ქვეყანა. დიდი მადლობა. მადლობთ. ქალბატონი ნატო ჩხეიძე. გმადლობთ. ბატონო მიხეილ, თქვენის ნებართვით მოსაზრებას გამოვთქვა და ცხადია კითხვებიც აქვე იქნება, შევეცდები ძალიან მოკლედ ვისაუბრო. ნუ გაიკვირვებთ, რომ ჩემი კითხვა დაწყებული იქნება იმ შეკითხვით, რაც არაერთხელ გამჟღავდა აქ, ეს არის დაჩქარებული წესის შესახებ. ბატონმა რატიმ გვიპასუხა, რომ რაც უფრო ხშირად ისმის ეს კითხვაო, მით უფრო მაქვს განცდაო, რომ სწორედ ვიქცევითო. განცდა ერთია, მაგრამ საზოგადოება მოელის, თუ შეიძლება, თუ შეიძლება, ნუ მაწყვეტინებთ. ბატონო რატი, კეთილი, სხვა კითხვები არ გაქვთ, კეთილი. მაგრამ უკაცრავად, თუ სწორედ ციტირება არ გავაკეთე, აზრობრივად თქვი სწორად. მაგრამ თქვენი ეს პასუხიც ნიშნავს იმას, რომ აი იმ სიღრმისეულ და საგნობრივ არგუმენტირებულ მსჯელობას, რაც ასე ითხოვს ხოლმე ქართული ოცნება, მეურბიხართ და არ ამბობთ კონკრეტულად, რამ გამოიწვია დაჩქარებული წესი. ერთადერთი ამ მისი ახსნა დღეს შემოგთავაზა ბატონმა მიხეილმა, რომელმაც ბრძანა, რომ ბიუროм ასე გადაწყვიტაო და ახლა ამაზე ჩვენ ნუღარ ვიმსჯელებთო. მაგრამ მოგეხსენებათ, რომ ბიუროს გადაწყვეტილება არ შეიძლება იყოს სინას მთიდან გამოგზავნილი კანონები და ბიუროს გადაწყვეტილებაც ისევე შეიძლება გადასინჯული იქნას, როგორც ნებისმიერი სხვა კანონი. მით უმეტეს იმ შემთხვევაში, როდესაც ამ გადასინჯვის რეკომენდაციას იძლევა ერთი მხრივ ამერიკის საელჩო და მეორეს მხრივ, მაგალითად, მე აქვე შემიძლია წაგიკითხოთ ქალბატონი სალომე ზურაბიშვილის, ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტის მოსაზრება ამასთან დაკავშირებით. მიუღებელია დამოუკიდებელი სახელმწიფო ინსტიტუტის, სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის გაუქმების შესახებ გადაწყვეტილების წინასწარი კონსულტაციების გარეშე ინიცირება და დაჩქარებული წესით განხილვა. საქართველოს პრეზიდენტი ამბობს მიუღებელიაო. ამერიკის საელჩო ამბობს, რომ გაძლევთ კონსულტაციას, რომ ეს განიხილოთო. მოგეხსენებათ, რომ თუნდაც ის სამი თვე, რომელიც კანონ პროექტების განხილვას სდევს ხოლმე თან, არ უნდა იყოს ყველას აზრით, თქვენს გარდა ყველა დანარჩენის აზრით, არ უნდა იყოს ისეთი საგანგაშო დრო, რომელმაც თქვენ არ უნდა მოგცეთ საშუალება, რომ აი ის არგუმენტები, რასაც ახლა თქვენ აქ წარმოადგენთ, რომ ძალიან დაგვიანებული იყოს თუნდაც სამი თვის მერე და ამიტომ გვჭირდება ჩვენ, არამხოლოდ ოპოზიციას, არამედ საზოგადოებასაც, იმისი სწორი აღნიშნა თქვენგან, თუ ეს დაჩქარება რამ გამოიწვია. იმიტომ რომ მე ჩემს პირველ გამოსვლაში აღნიშნე, რომ დაჩქარებული წესი ყოველთვის საეჭვოა ხოლმე საზოგადოებისათვის, რა იწვევს ამ დაჩქარებას და ამდენად ძალიან განსამარტავია საზოგადოებისათვის თქვენი მხრიდან. ეს ერთი და იქნებ კიდევ ერთხელ გვითხრათ, სხვა სიტყვებით, მაგრამ კიდევ ერთხელ დაჩქარება რამ გამოიწვია.
კეთილი გმადლობთ. აგრეთვე მინდა გავიხსენო თქვენი პარტიული ლიდერის ბატონი კობახიძის გუშინდელი შეფასება იმასთან დაკავშირებით, რომ წინამოწვევის პარლამენტში ასეთი სახის მიღება გამოიწვია ლიდერის ინიციატივამ. მაშინდელ პარლამენტში ეს კანონპროექტი წარმოადგინა ბატონმა მიხეილ სარჩველაძემ, მიასე მახსოვს, მეორე და მესამე მოსმენით, პირველი მოსმენით ალექსანდრე ბარამიძემ წარმოადგინა და მე პუნქტობრივი განხილვების დროს სწორედ თქვენ ბრძანდებოდით ამისი წარმოდგენით და იცავდით ყველა იმ მუხსა და პუნქტს, როგორც მაშინ იყო იქ ჩამოყალიბებული და ბატონი რატისაგანაც მაშინ არ მახსოვს რაიმე შენიშვნები, სხვადასხვა ალბათ აი ის არგუმენტები, რაც დღეს წარმოადგენთ, ნორვეგიის სამეფო არის თუ იტალია, თუ ბელგია, თუ რა, ალბათ მაშინაც გეცოდინებოდათ იმედია კანონ პროექტზე მუშაობის დროს, მაგრამ თქვენ ეს მაშინ არ გაგიხმოვანებიათ. ამდენად გნებავთ რიტორიკული დაარქვით, მაგრამ პარტიული კი არა და ლიდერის ინიციატივები შესაძლებელია გუნდისთვის არის განსაზღვრებული გარკვეულ საკითხებში, მაგრამ თუ კი მას არ ეთანხმები და როგორც ჩანს არ ეთანხმებოდით, რადგან ახლა სრულიად სხვა და საპირისპირო არგუმენტებს გვიმტკიცებთ, გამოდის რომ ლიდერის მოსაზრებებს ლიდერის მოსაზრებებს არ აკრიტიკებდით და ეს უკვე ძნელად დასაჯერებელია, რომ საზოგადოებრივი ინტერესების დან ყოფილიყო განპირობებული. უბრალოდ ძნელად დასაჯერებელია. აი იმ ფიცში, რომელიც თქვენ ალბათ უკვე ორჯერ გაქვთ მიღებული ბატონო რატი, აქ არის ბატონი გურამი, ბატონი გიორგი. იმ ფიცში ასე წერია, პარლამენტარის ფიცში, რომ პარლამენტარი ვალდებულია გადაწყვეტილებები კანონ პროექტის მიღების დროს მიიღოს საზოგადოებრივი ინტერესების და არა პირადი ინტერესების გათვალისწინებით. ეს ისე მაინც რომ შეგახსენოთ. და ბოლოს, თქვენი პასუხების დროს ბრძანეთ, რომ ჩვენ ვზრუნავთ იმ ადამიანებზე, რომლებიც იქ იყვნენ დასაქმებულებიო და ეს ჩვენი კანონპროექტი სულაც არნიშნავს იმასო, რომ მათზე მზრუნველობა შევწყვეტო. მე მექნება კონკრეტული შეკითხვა, ერთი ის, რომ ის 114 თანამშრომელი, რომელიც ამ უწყებაში იყო, როგორ ფიქრობთ, როცა ორად გაიყოფა, გადაანაწილებთ მათ იმის საბამისად, ვინ მუშაობდა გამოძიების კუთხით და ვინ მუშაობდა ინფორმაციის დამუშავების კუთხით, ასე ფიქრობთ ამათ განაწილებას თუ რას ფიქრობთ, თუ შეიძლება ეს ბრძანეთ? და კიდევ ერთი, ისიც მოგეხსენებათ, რომ დეკრეტულში მყოფი ადამიანის სამსახურიდან განთავისუფლება არის ადმინისტრაციული დანაშაული. გარდა ამისა, ქალბატონი ლონდა იყო პარლამენტის მიერ არჩეული და ასე მისი თანამდებობისა და სამსახურის გაუქმება გაუგებარია. ამიტომ მე კონკრეტული შეკითხვა მექნება, რომ ქალბატონ ლონდას, ცხადია, ნუ პარლამენტმა უნდა აირჩიოს ისევ, მაგრამ თქვენ სად გაუწევთ რეკომენდაციას, რომ საგამოძიებო ნაწილის ხელმძღვანელად წარმოადგენთ, რომ აირჩიოს პარლამენტმა, თუ რომელი და რას აპირებთ ამ ხრივ? და კიდევ ერთი, აქვე მინდა, ეს უკვე შეკითხვა არ არის, რომ ალბათ აუცილებელი იქნება და აი დაუჩქარებელი მეთოდის დროს ესეც ძალიან საინტერესოა, რომ ქალბატონმა ლონდამ წარმოადგინოს თავისი მუშაობის შედეგები პარლამენტის წინაშე, გარდა ამისა აღნიშნოს, თუ რა უშლიდა ხელს და ამ ორი უწყების შეერთება რა პრობლემას ქმნიდა მის მუშაობაში და თქვენ რატომ დაინახეთ პრობლემა
იმ საქმეებში რა პრობლემაც თავად თანამშრომლებმა და ხელმძღვანელმა ვერ დაინახა და კიდევ ერთი ჩვენ კარგახანია მივდივართ ევროპის მიმართ ჰარმონიზაციის კუთხით და თქვენ თქვენს მოსაზრებაში თქვენს მოხსენებაში ისიც წარმოადგენთ რომ აი სწორედ ამ ჰარმონიზაციისთვის საჭიროა ასეთი კანონპროექტიო და კიდევ ერთხელ ისევ იმას დაუბრუნდები თუ კი ასეთია საჭირო ორი წლის წინ რატომ იყო ისეთი საჭირო გმადლობთ.